მეორე დღე აქტიურად განიხილება ინსაიდერის PBS-ის შპიგელის ერთობლივი ჟურნალისტური გამოძიება, რომლის თანახმადაც ჰავანის სინდრომი, რის შესახებაც წლებია ამერიკელი დიპლომატები ჩივიან რუსეთის სპეცსამსახურების საიდუმლო ოპერაციების შედეგად და მისი ერთი შემთხვევა თბილისში ამერიკელი დიპლომატის ოჯახშიც დაფიქსირდა. გამოცემების ერთობლივი მასალა 1 აპრილს გამოქვეყნდა 32 გვერდიანი ტექსტის ავტორები, გამომძიებელი ჟურნალისტები მაიკლ ვაისი, ხრისტო გროზევი, რომან დობროხოტოვი არიან. გამოძიებასთან ეროვნულ დონეზე ითანამშრომლა გამოცემა ტაბულამ, თანამშრომლებმა კატო კოპალეიშვილმა და გიორგი წიქარიშვილმა. კატო კოპალეიშვილი იმავდროულად ინსაიდერის გამომძიებელი ჟურნალისტის მაიკლ ვაისის ასისტენტია. ქართველი ჟურნალისტების საკვლევი მიმართულება ძირითადად თბილისში მომხდარი ინციდენტი იყო, თუმცა არა მხოლოდ ეს. რა დგინდება ჟურნალისტური გამოძიებით, ჩვენ ამას მიუბრუნდებით, მანამდე კი მოგიყვებით, რა რეაქციები მოჰყვა ამ გამოძიებას ვაშინგტონსა და თბილისში. სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერმა მეთიუ მილერმა გამოძიებაში მოყვანილ კონკრეტულ შემთხვევაზე კომენტარისგან თავი შეიკავა. მან თქვა, რომ ეს პრაქტიკა არ დაადასტურონ ამ საკითხთან დაკავშირებით კონკრეტული ცნობები. მილერმა ისიც თქვა, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის დაზვერვისა და კვლევის ბიურო დარწმუნებულია ამერიკის სადაზვერვო საზოგადოების შეფასების სისწორეში, რომ ნაკლებად სავარაუდოა ჰავანის სინდრომს უცხოელი მოწინააღმდეგე იწვევდეს. მილერმა კომენტარი არ გააკეთა ჰავანის სინდრომის თბილისის შემთხვევაზეც, რეგიონში რუსეთის ოპერაციების გამო კი ზოგადად შეშფოთება გამოთქვა. ჩვენ პრაქტიკად ვაქციეთ, რომ არ დავადასტუროთ ან კომენტარი არ გავაკეთოთ კონკრეტულ ცნობებზე ამ საკითხთან დაკავშირებით. რაც ჩვენ გავაკეთეთ დაზარალებული თანამშრომლებისთვის არის ის, რომ კონგრესის მიერ მიღებული ჰავანის აქტით დამატებით დახმარებას უწევთ დაზარალებულ თანამშრომლებს. მათ შორის სამედიცინო დახმარების კომპენსაციის სამხედრო ჰოსპიტალებში უფასო მოვლის ჩათვლით. 2023 წლის მარტიდან დაზვერვის საზოგადოების საყოველთაო დასკვნა, რომ ნაკლებად სავარაუდოა უცხოელი მოწინააღმდეგე იყოს პასუხისგებელი ჯანმრთელობის ამ ანომალიური ინციდენტებზე. ეს არის ის, რაც დაზვერვის საზოგადოებამ ინტენსიურად გამოიძია და აგრძელებს შესწავლას. ჩვენ შევაფასებთ ახალ ინფორმაციას მიღებისას დაზვერვის კოლეგებთან ერთად. ჩვენ აშკარად შეშფოთებული ვართ დესტაბილიზაციის აქტით, რუსეთის ქმედებებით მთელს რეგიონში. გუშინ თეატრის სახლის პრესმდივანმა კარინ ჟან-პიერმაც თითქმის იგივე გაიმეორა. მან თქვა, რომ ამერიკის დაზვერვას არ გაუკეთებია დასკვნა, რომ რუსულ სპეცსამსახურებს კავშირი აქვთ ჰავანის სინდრომთან. სენატორი ჯიმ რიშის პოზიცია კი განსხვავებული ასეთია. სენატორი წერს, რომ რუსეთის თავდასხმები ამერიკის მოქალაქეებზე კიდევ ერთი შეხსენება, თუ როგორ ღრმად შეტოპავს პუტინი იმისთვის, რომ ამერიკას ზიანი მიაყენოს. ამის იგნორირება ან სხვა მხარეს გახედვა მხოლოდ გააუარესებს ვითარება. სენატორმა ამის შესახებ სოციალურ ქსელში დაწერა. აქვე ვთქვათ, როგორი იყო მოსკოვის გამოხმაურება ოლშაბათს კრემლმა უარყო ცნობა იმის შესახებ, რომ რუსული სამხედრო დაზვერვა შესაძლოა იდუმალი ჰავანის სინდრომის დაავადების უკან იდგეს. ეს სრულებით ეს არ არის ახალი თემა. მრავალი წელია პრესაში მუსირებს ეგრეთ წოდებული ჰავანის სინდრომის თემა. სხვათა შორის თავიდანვე იყო დაკავშირებული ბრალდებებთან რუსეთის ჩართულობაზე, მაგრამ არც ერთხელ და არავის არ გამოუქვეყნებია ამ უსაფუძო ბრალდებების მტკიცებულება და განცხადება. ამიტომ ეს ყველაფერი უსაფუძო ბრალდებების გარდა სხვა არაფერია. განცხადებები გაკეთდა თბილისში. დღეს კომენტარი ჟურნალისტებთან პარლამენტის სპიკერმა შალვა პაპუაშვილმა გააკეთა. ჰავანის სინდრომთან დაკავშირებით ამერიკის მხრიდან მოვისმინეთ პასუხი, რომ ეს არის სისულელე, ამიტომ ამ სპეკულაციაში ვერ შევალ, ასე უპასუხა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ შეკითხვას. აქ საინტერესოა კითხვაც, პაპუაშვილს შეკითხვა ასეთი ფორმულირებით დაუსვეს. გამოძიების თანახმად კელი დეგნანის ელჩობის დროს მოიწამლა საელჩოს თანამშრომელი, რომელიც ვარცხაჯულებაზე მუშაობდა და ამის შესახებ მხოლოდ დღეს გახდა ცნობილი, რატომ დუმდა საელჩო და დუმს ამ დრომდე. მოვისმინოთ პასუხი. არა თუ საერთოდ თქვენ გუშინ მოისმენთ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის პასუხი ამასთან დაკავშირებით, რომ ეს არის სისულელე, არანაირი ასეთი რაიმე მოსაზრება დასკვნა არ გააჩნია არა თუ ამერიკის სახელმწიფოს, არამედ სახელმწიფო სპეციალურ უწყებებს, რომლებიც ამ საკითხზე არიან პასუხისმგებლები, ამიტომ ამ რეგულაციებში ვერ შევიდა. აპოშული აცხადებს, რომ სპეკულაციაში ვერ შევა. მამუკამდინარაძე კი ამბობს, რომ ჰავანის სინდრომთან დაკავშირებული მასალა ნაცმოძრაობის ტელევიზიებმა გამოიყენეს ნეგატიური პიარისთვის, არადა თეთრმა სახმაც თქვა, რომ ეჭვები არ არსებობს. თქვა მდინარაძე, მან ორი თეორია განავითარა, თქვა, რომ შემთხვევით ვერ იქნება, რომ ამერიკის საელჩოში მართსაჯულებასთან დაკავშირებით მომუშავე პირი გახდა ინტერესის ობიექტი. ახსენა მიხელ სააკაშვილის პერიოდი, განცხადების ეს ნაწილი.
დამაბნეველი იყო, წაგიკითხავთ ციტატას, რას ამბობს დინარაძე. Შემდეგ მოვუსმინოთ კიდეს, მიხეილ სააკაშვილის დროს გასამართლებულია ოჯახის წევრი მისი, ვის მოწამულაზეც საუბრობენ რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობაში. სწორად არის თუ არა გასამართლებული ვერ ვიტყვით, ვინც გუშინ უტევდა უსაფრთხოების სამსახურს, მათ დროს არის მისი მამა რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობაში გასამართლებული, ამბობს დინარაძე. მოდი მოვისმინოთ კომენტარი. შემთხვევითი ვერანაირად ვერ იქნება ის ამბავი, რომ მათ მსაჯულებასთან დაკავშირებით მომუშავე ადამიანი წარსულში ამერიკის საელჩოში გახდა ინტერესის ობიექტი და მაინდამაინც მათ მსაჯულებასთან დაკავშირებული ვინც იყო იმ ადამიანთან დაკავშირებით გამოაგდეს რაღაცა, შემოვიდა გარეგან ინფორმაცია 60 წუთის მიერ გავრცელებული ფაქტები და კასიშმა არ გადაამოწმა არც პროკურატურაში, არც ამერიკის საელჩოში. თუ ელემენტარულად ეჭვიც რომ ყოფილიყო ცოტა სერიოზული, ცოტა ლეგიტიმური, გამოძიება ხო დაიწყებოდა. ვის მოწამვლაზე საუბრობენ, იმის მამა გასამართლებული რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობაზე. ოღონდეს სწორად არის გასამართლებული, არა ვერაფერს ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმის დროს არის. მათ დროს არის, ვინც გუშინ უტევდა უთანხმოებას სამსახურს, მათ დროს არის რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობაზე გასამართლებული იმის მამა, ვითომ ვის მოწამვლაზე იყო საუბარი. ისეთი ჩახლართული ამბავია და ისეთი ბოროტება ამას ჩადებული, რომ მეტი არ შეიძლება. მიუბრუნდეთ გამოძიებას, ჟურნალისტების საგამოძიებო მასალა თბილისსა და 2021 წელს განვითარებულ მოვლენებს ეხება. ლაპარაკია დიღომში მდებარე ამერიკულ სოფელზე, უსაფრთხოების გათვალისწინებით ჟურნალისტურ გამოძიებაში. სახელები და გვარები მონაწილეების შეცვლილია, მათ შეარქვეს ჯოი და ჰანტერი, თუმცა დაზარალებული კამერასთან სახეს არ მალავს. რა სხვა ჯოი? ჯოი პროფესიით ექთანია, ის ამერიკის საელჩოს ოფიციალური პირის, ჰანტერის. შემოუღლია ის იხსენებს, რომ შემთხვევა 2021 წლის 7 ოქტომბერს მოხდა, იმ დროს როდესაც საკუთარ სახლში იმყოფებოდა. ყובה რომ ხმა, რომელიც მან გაიგო, ძალიან გავდა ომში ბომბის აფეთქების შედეგად წარმოქმნილ ხმას, უბრალოდ ყურები გამიხრიტა, ამბობს ქალი. მალევე მას გამჭოლი თავის ტკივილი დაეწყო, სადაც ტკივილის გაქცეოდა, დატოვა სამრეცხაო ოთახი, სააბაზონოში გავიდა. ჯოის მონათხრობით იმდენად ცუდად გახდა, რომ პირღებინებაც დაეწყო. ქალი შემთხვევის შემდეგ გადის გარეთ, ამოწმებს სახლთან არსებულ უსაფრთხოების კამერებს, შენიშნავს Mercedes-ის მარკის ავტომობილს, სწორედ ამ დროს დაინახავს მაღალ გამხდარ კაცს. სამისლის თავზე ის ამოიცნობს რუსული სპეცსამსახურების თანამშრომელს ალბერტ ავერიანოს. ხმაური გარედან ფანჯრიდან შემოვიდა, ბომბის აფეთქების შემდგომ წარმოშობილ ხმას ჰგავდა. მან უბრალოდ ყურები გამიხრიტა. გამაყრუებელი ხმა პირველად მარცხენა ყუში ვიგრძენი. იმავე წამს დამეწყო თავის ტკივილი, გულისრევა. როდესაც გავაცნობიერე, რომ ოთახიდან უნდა გავსულიყავი, დავტოვე ოთახი და იქვე სადნებელში შევედი. შემდეგ შევამოწმე უსაფრთხოების კამერა, რომელიც ჩვენს შემოსასვლელთანაა, რომ დამენახა იყო თუ არა ვინმე გარეთ. იქ მანქანა იყო, მას ფოტო გადავიღე. მივხვდი, რომ ამ მანქანას ვერ ცნობდი, გარეთ გავედი და დავი ნახე. ეს იგივე პირია, ვინც ამ ფოტოზე. მე ვერ ვიტყვი დაზუსტებით, რომ ეს ის არის, მაგრამ მე მაქვს იგივე რეაქცია ამ ფოტოზე, რაც მქონდა იმ დღეს, როდესაც ის დავინახე. ეს ნამდვილად გამოიყურება ისე, როგორადაც გამოიყურებოდა პირი, რომელიც დავინახე. გამოძიების თანახმად იმ დღიდან ქალს შაკიკი, კოორდინაციის დარღვევა, ვესტიბულურ სისტემასთან დაკავშირებული პრობლემები დაეწყო, მას ოპერაციის გაკეთებაც და თავის ქალის ორივე მხარეს ლითონის ფირფიტების ჩასმა დასჭირდა. ვინ არის ავერიანოვი? ჟურნალისტური გამოძიების თანახმად ავერიანოვი რუსეთის სამხედრო დაზვერვის დივერსიული რაზმის 9955-ის დანაყოფის თანამშრომელია. ამ ქვედანაყოფს ბევრი გახმაურებული საქმე უკავშირდება, მათ შორის დიდ ბრიტანეთში სკრიპალების მოწავლა, ჩეხეთში საბრძოლო მასალების საწყობში 2014 წელს მომხდარი აფეთქება და ასე შემდეგ. ჟურნალისტურ გამოძიებაში ნათქვამია, რომ ალბერტი, რომელსაც გამორჩეული გარეგნობა აქვს, ამასთან ერთად ერთ-ერთ საუკეთესო აგენტადაც მიიჩნევა. მისი მამა გენერალი ანდრეი ავერიანოვია, ის გამომძიებელი ჟურნალისტების თანახმად ახლა რუსეთის სამხედრო დაზვერვის დირექტორის მოადგილეა. ჟურნალისტებს ორი დიპლომატიური წყარო ეუბნება, რომ უმცროსი ავერიანოვი ამერიკის საელჩოს თანამშრომლის ცოლის მიერ მითითებულ დროს მართლაც იმყოფებოდა თბილისში. ირკვევა, რომ 8 დღით ადრე ის მამასთან ერთად მოსკოვიდან ტაშკენტში, უზბეკეთში გაფრინდა, გეოლოკაციის მეთოდებისა და სატელეფონო ჩანაწერების გამოყენებით კი დაადგინეს ჟურნალისტებმა, რომ იმ დროს, როდესაც 1 ოქტომბერს ტაშკენტი-თბილისის რეისი ჰაერში იყო, მისი ტელეფონი ხელმისაწვდომი არ იყო. ამასთან ზუსტად ამ დღეებში მისი იმეილზე თბილისიდან შევიდნენ, სავარაუდოდ ეს თავად იყო. გამომძიებლებმა დოკუმენტებით მოიპოვეს, რომელთაც დასტურდება, რომ ქვედანაყოფს 9955-ს ერთ-ერთი დავალება არალეტალური აკუსტიკური იარაღის პოტენციური შესაძლებლობის წარმატებით ტესტირებაც ჰქონდა, ასეთი ერთ-ერთი დავალება. რა არის ჰავანის სინდრომი? ეს სინდრომი ეწოდება ჯერაც ოფიციალურად დაუდგენელ დაავადებას, რომლის დადასტურებული შემთხვევით ძირითადად შეერთებული შტატების თანამშრომლებს, თეთრი სახლის თანამშრომლებს, დიპლომატებს, უსაფრთხოების ოფიცრებს, მათი ოჯახის წევრებს აღენიშნებათ მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში.
Havanis sindromis mahasiatebleba miichneva kronikuli tavis tkivili udziloba gulisreva mekhserebis dakoiteba tavbrusxveva aris kidev randomime simptomi. Havanis sindromi pirvelad kubis dedakhalakshi Amerikis saltchoshi dafiksirda diplomatebi da usapkhobis samsakhurobis tanamshomlebi 2016-17 tslebshi avad khtebodnen daudgeneli mizezebit. Gamozebashi aseve tseria isits rom sgavsi incidenti gatslebit adre 14 tselsats dafiksirda akve tsnobistvis Havanis sindromi sakamato sakitkhat miichneva სოციოლოგები ამბობენ რომ იგი მასობრივი ფსიქოგენური დაავადება, მაგრამ ამერიკის სახელმწიფო უსაფრთხოების საკითხების სახელმწიფო ექსპერტების მიერ ჩატარებული კვლევა ამას ეწინააღმდეგება. კერძოდ 2022 წლის სექტემბერში დასრულებული კვლევის თანახმად დაავადებას აქვს ძირითადი მახასიათებლების უნიკალური კომბინაცია, რომელიც ვერ აიხსნება ამ დროისთვის ცნობილი სამედიცინო მდგომარეობით ან გარემო ფაქტორებით და შესაძლოა გარე სტიმულებით იყოს გამოწვეული. 2023 წლის მარტში ამერიკის შეერთებული შტატების ეროვნული უშიშროების სამსახურმა განაცხადა, რომ ძალიან ნაკლებად სავარაუდოა, რომ ეს სინდრომი უცხოელი მეტოქის ქმედებით იყოს გამოწვეული. და ბოლოს გეტყვის, ჩვენი ეს მიმოხილვა დაეყრდნო ინსაიდერის პიგელის CBS-ის ერთობლივ გამოძიებას, ასევე რადიო თავისუფლების ამერიკის ხმის ნეტგაზესის და CVG-ის მასალებს.